ჩამოტვირთე აპლიკაცია Star Vision. უყურე, უსმინე, წაიკითხე. ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ბოლო გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა. პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ ისინი პროგნოზებისთვის მხოლოდ შიდა გამოკითხვებს ეყრდნობიან ხოლმე. ჩვენ აქამდეც არაერთხელ მოგვისმენია სხვადასხვა პოლიტიკური ძალისაგან ნეგატიური შეფასება NDA-ს გამოკითხვებისადმი. რას ეფუძნება მათი სკეპტიციზმი და აქვთ თუ არა რეალურად საფუძველი იმისა, რომ არ ენდობოდნენ ამ გამოკითხვებს? აღნიშნა, რომ ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი, ისე როგორც საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი, ისინი არიან მეტად ავტორიტეტული ორგანიზაციები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მუშაობენ და ჩემის აზრით მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, ნუ განსაკუთრებით დღეს თქვა ჩვენ საუბრობთ ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტზე, მას გააჩნია შესაბამისი კომპეტენცია ამ შემთხვევაში ჩაატაროს სოციოლოგიური კვლევა, მათ შორის კი ბატონო თუნდაც ადგილობრივ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის საფუძველზე და არდისტული თქვა კვლევის საფუძველზე მოხდეს მოსახლეობის განწყობის ასახვა, და ეს განწყობა უკავშირდება როგორც შიდა პოლიტიკურ, ასევე თქვა სამყარო პოლიტიკურ, სოციალ-ეკონომიკურ სამართლებზე და თქვა სხვა მოვლენებს. აქედან გამომდინარე, რაც შეეხება ამ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას, მე მას ვერ დავეთანხმები ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაც შეეხება თქვა შიდა გამოკითხვებს, ჩვენ ვიცით, რომ ეს შემთხვევაში შიდა გამოკითხვებს ატარებენ თქვა ის ეგრეთ წოდებული სოციოლოგიური კომპანიები, რომლებიც უშუალოდ ამ შემთხვევაში ხელფასს იღებენ თქვა ქართული ოცნებისგან და აქედა გამომდინარე ბუნებრივია თქვა მათ მიერ ესე იგი ჩატარებული ეგრეთ წოდებული კვლევები ამ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება, ვერ ასე თქვა აღიქმება როგორც ობიექტური კვლევები. შესაბამისად ალბათ ნეიტრალური ინსტიტუტებს უფრო უნდა ვეტოთ. ახლა როდესაც კეთება განცხადება თქოს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი თქვა ნაციონალური მოძრაობის თამაშობს და მასთან არის დაკავშირებული, ხო ძალიან დიდი ბოდიში თუ მოძრაობის თამაშობს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი, მაშინ ნუ თქვა პირველ ადგილზე ის ნაციონალურ მოძრაობას გამოავლენ და არა თქვა ქართულ ოცნებას, ხო მაშინ ატარებენ კონკრეტ კვლევის შედეგებს, სადაც თქვა ნაციონალურ მოძრაობის თქვა მხარდაჭერა რიცხვი არ აღემატება პროცესს და ამ კვლევების შედეგების მიხედვით მოგესწრებათ, რომ საქართველოს მოსახლეობის 31%-ისთვის ყველას მისაღები პარტია გახლავთ და მართველი ძალა ქართული ოცნება. მე ესე მგონია, რომ აუცილებელი ვენდოთ ხოლმე აღნიშნულ კვლევებს. შეეხება უნდობლობას, იცით არის პირიქით, მე ესე მგონია, რომ სახელმწიფოებრივი აზროვნების მქონე ადამიანს ყოველთვის უნდა ქონდეს რაღაც მოთხოვნა, გაითვალისწინოს გარკვეული თქვა კრიტიკული ჩასახლებას გულისხმობ და ასევე თქვა გაითვალისწინოს და ალბათ გაადგინოს იმის მიზეზი, ძველი ესეთი ლათინური გამონათქვამია, ხო? მთავარი ცოდნა, ესე მიზეზთა ცოდნა. ამიტომ ეს დადგენილი უნდა იქნეს ის ძირითადი მიზეზები, რის გამოც საქართველოს თავობის საქმეობას დადებითად მხოლოდ თქვა 13% აფასებს, ხო? აი ჩვენ ძველ გამოკითხვებს თუ გადავხედავთ, მაგალითად თუ კი 2009 წელს ეროვნული მნიშვნელობის პრობლემები მოსახლეობისთვის იყო ასეთი რიგითობით, რომ დასაქმება, ტერიტორიული მთლიანობა და სიღარიბე, ახლა უკვე ეს რიგითობა შეიცვალა, დასაქმება, ინფლაციის დონე, სიღარიბე და ტერიტორიული მთლიანობა ამ პირველ ექვსეულში ბოლო ადგილი დაიკავა. თითქოს ჩვენი ქვეყანა ვითარდება, უფრო უახლოვდება დასავლელ პარტნიორებს, ევროკავშირს, თუმცა მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა ბოლო 10 წლეულში ან არ იცვლება, ან უარესობისკენ იცვლება. მაშინ შეგვიძლია თუ არა რეალურად რაიმე განვითარებაზე ვისაუბროთ ასეთ პირობებში? იცით, სამწუხაროდ ქვეყნის შემდგომი სოციალ-ეკონომიკური განვითარება მნიშვნელოვნად შეფერხდა. თუნდაც იგი თქვა ნაცმოძრაობის მართლობის პერიოდში მიხვედით იმის, რომ კიბატონ ბევრი შეცდომები არსებობდა იმ დროს, და იგი თქვა ნაცმოძრაობასაც მართებს თქვა დაპიქტეს მართლობ პარტიასთან და თუ რატომ არ უჭერს მას მხარს საქართველოს მოსახლეობის 10%-ზე მეტიც, ასე ვთქვა, მე დასკვნა იგი ქართულ მოსახლეობას და გამოიტანოს ამ კვლევებიდან და იგივე ნაცმოძრაობამ და სხვა პოლიტიკურმა პარტიებმა. ხარა შეეხება ქვეყნის შემდგომ სოციალ-ეკონომიკურ განვითარებას, მიუხედავად ყველაფრისა, მსოფლიო ბანკის პლანებით ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში, აი მეტად წოდებული სისხლიანი მმართველობის პერიოდში, საქართველოს შტატიანი შიდა პროდუქტი ყოველწლიურად საშუალოდ იზრდებოდა 6.67%, ანუ თითქმის 7%-ით. ჩვენ ვიცით, რომ თქვა სამწუხაროდ 2012 წლის შემდგომ ქვეყნის შემდგომი სოციალ-ეკონომიკური ზრდა მნიშვნელოვნად შემცირდა, ხო? თქვა იგი 2013
2013 არის დაიყო, თუმცა და ანუ ორჯერ შემცირდა ზრდა. თუმცა შედარებით უფრო მაღალის და აღინიშნება 2017 წელს 5%-ზე ოდნავ ნაკლებია, მაგრამ ნუ პოსტში მისასალმებელია, კი ბატონო, ეს ფაქტი. თუმცა უნდა დაგვაუსვეს, რომ ამ შემთხვევაში კლიენტში და პროდუქტის რეალური მაჩვენებლის მოცულობის დაფიქსირება ხდება ლარებში, მაგრამ იმ ფაქტის გამო, რომ ფაქტურად ლარი გაუფასდა დოლართან მიმართებაში, შეგვიძლია თქვა, რომ უშიფრო თქვა დოლარში შემცირებული არის. 2012 წელს მოკლებ დაახლოებით 1 მილიარდი დოლარი, თქვა დოლარში, მეტად რომ ჩვენ ვიცით, რომ ნუ თქვა 2017 წლის და არა მარტო ამ პერიოდის განმავლობაში შეინიშნებოდა, ესე იგი ლარის მნიშვნელოვანი გაუფასურება, ხო? სხვადასხვა მიზეზთა და გამო. თუმცა იგივე სტატისტიკურ მონაცემებს თუ დავეხმობით, 2017 სტატისტიკურ მონაცემებს, წესით ლარის კურსი არ ყოფილიყო გაუფასურებული. და რატომ? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საქართველოს საგარეო ვაჭრობა გაიზარდა და მან გადაჭარბა 10 მილიარდ დოლარს, მაგრამ ამბობთ თქვა თუ იმპორტის მოცულობა 9%-ით გაიზარდა, ექსპორტის მოცულობის და 20%-ს გადააჭარბა. აქედან გამომდინარე პირიქით, ხო, საქართველოს თუ ექსპორტი იზრდება, ბუნებრივია არნიშნული ხელს უწყობს ვალუტის შემოდინებას ქვეყანაში. მაინც გაუფასურდა, რა ფასების ზრდა გამოიწვია და მოსახლეობის კიდევ უფრო უარეს მდგომარეობაში ჩავარდა. დიახ, აი თუნდაც მაგათაც საწვავზე, ხო, საწვავზე ფასები, ნუ საწვავი განსაზღვრავს, თქვათ, თვითსაფონის და მომსახურების თვითღირებულებას, მაგალითად, ხო, საწვავზე გაიზარდა ფასები, მაგრამ პლუს ხელი წყო იგივე თორაც იგი ობიექტურმა ფაქტორებმა შეინიშნება სოფლიო სანტო ბაზარზე შავი ოქროს ფასის ზრდა $70 გადააჭარბა ზრდა კი ბატონო მაგრამ ნუ ამავე დროს თქვა რეალურად ესე იგი მაშინ თუ ფულადი გზავნილების რაოდენობა გაიზარდა ასევე თუ ტურისტების რაოდენობა გაიზარდა კი ბატონო მისასალმებელია მხარს უჭერთ ხო 7 მილიონამდე ტურისტი ეწვია საქართველოს 2017 წლის განმავლობაში მაშინ თქვა რა თქმა უნდა ისმის კითხვა თუ რატომ აქვს ადგილი თქვა ლარის დევალვაციას ლარის გაუფასურებას წამყვალ ვალუტებთან მიმართებაში დოლართან ევროსთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ ხედავთ აი იმ რეალურ თქვა პროგრესს ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების მიმართულებით ხო რადიკალურ ცვლილებებს ჩვენ ვერ ხედავთ. აქედან გამომდინარე, ამინდა თქვა რომ შოცვა იმასთვის გარო თქვა არაფერი აკეთებს, მე პირიქით ნეტავი, მე პირიქით თქვა სულაც არ მეხარია, ესე თქვა ქართული ოცნების მხარდამჭერი 31%. მე მინდა რომ უფრო მეტი საფუძველი არსებობდეს, რომ ქართული ოცნების რეიტინგი გაიზარდოს. თუ ესე იგი იმის საფუძველი არსებობს, რომ ქართული ოცნების რეიტინგი გაიზარდოს, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ პირიქით ქვეყანა სწორ მიმართულებით ვითარდება და ამიტომაც უფრო მეტი ადამიანი მაყოფილია იმ პარტი. თუმცა ნაკლები ადამიანი აცხადებს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. ქვეყანა სწორი მიმართულებით მიდის. კი, სამწუხარო რეალობა არის. მიხოთ იმის რა თქვა, იგივე ტურიზმს რაც შეეხება, ხო, ესე იგი კი ბატონო, გაზრდილი არის ტურისტული ნაკადის რაოდენობა საქართველოში, მშიპ გაზრდილი არის, კი ბატონო, ესე იგი საგარეო ვაჭრობა, ვაჭრობის მოცულობა, ვაჭრობის ექსპორტის მოცულობა არის გაზრდილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვა ლარის გაუფასურების გამო, პრინციპში პროგრესი, რეალური პროგრესი სამწუხაროდ არ შეინიშნება. როგორც NDI-ის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი ლორა თორნტონი აცხადებს, საქართველოში ნაკლებია პოლიტიკური ჩართულობა და პარლამენტი ძალიან სუსტი მხარდაჭერით სარგებლობს მოსახლეობის მხრიდან და ამავე დროს გამოკითხვა ჩვენ რომ მოსახლეობის გამოკითხულთა უმრავლესობამ არ იცის ვინ არის მისი მაჟორიტარი. ამაზე საპარლამენტო უმრავლესობის ზოგიერთი წარმომადგენელი აცხადებს, რომ შესაძლოა მათ არ ქონიათ ისეთი სერიოზული პრობლემები, რომ მაჟორიტარის დახმარება დასჭირდებოდათ, რამდენად რეალურია ეს მიზეზი. თუ თქვა ეხა პრობლემები არ ქონია და თუ რა ვიცი თუ ესე იგი მოსახლეობის უმრავლესობას პრობლემები არ აქვს, მაშინ რა ვიცი რა ზოსაუბროთ, ხო? რა ვიცი თურმე, რა ვიცი. სახელმწიფოში ცხოვრობთ, ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყანაში ცხოვრობთ და ისეთი ქვეყნების მაგალითებით მოიყვანეს, როგორი სადაც მაგალითად მოსახლეობა დაკავებულია საკუთარი ცხოვრებით, საკუთარი პრობლემებით, საკითხებით და არ არის პოლიტიკურად აქტიური, არ არის ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში. შეგვიძლია შევადაროთ ასეთ ქვეყანას. Ну, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ თუნდაც საქართველოს მოსახლეობის 40% თვლის თავის დასაქმებულად და 60% თავს თვლის დაუსაქმებლად,
გასაგებად, თუმცა ოფიციალურ სტატისტიკას ხვაზე მიუთითებს, ხო, რომ თითქოს საქართველოს შემოსნარიანი მოსახლეობის 15-16% არის დაუსაქმებელი, რატო არის ეგეც ცნობილია, იმიტომ რომ საქართველოს დასაქმებულად ითვლება ყველა ის ადამიანი, ვისაც თქვა სოფელში გააჩნია საკუთარი საკაბინაბო ნაკვეთები. რეალურად უფრო ნაკლებია დასაქმებულად ითვლება, ხო, თუმცა ის კონკრეტული ადამიანი თვლის, რომ მის აცეთ ორგანიზაციაში არის რეგისტრირებული, ამიტომაც ის თვლის, რომ თქვა ის არის დაუსაქმებელი. ამდროს საქართველოში წარმოიდგინეთ, ნუ აი მაგალითად ხო ერთ-ერთი საქართველოს ეკონომიკური ჩამოჩენების ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრული ფაქტორი, ხო? ესე იგი ქვეყნის ეკონომიკური ჩამოჩენების საქართველოს შემოსნარიანი მოსახლეობის 95% არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში. ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყნებში, ბრიტანეთში 19.5% არის, ხო, დასაქმებული, შეერთებულ შტატებში 19.5% არის დასაქმებული მაგალითად სოფლის მეურნეობაში, საქართველოს 95%, თან როგორ არის დასაქმებული, ვიცით, ხო, ეს ოფიციალურად, თორე ბევრი არც მუშაობს, ვთქვათ, მიწაზე დღეს და ნუ ქვეყანას ვერ ვითარდება, ვიცით, ხო, სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ და ასეთ პირობებში რამდენად რეალურია ეს მიზეზები, რასაც ზოგიერთი პარლამენტარი საუბრობს? Ну, სამწუხაროდ არა, ну, ეს რეალობას არ შეესაბამება. დეტალები მე ვწდებოდე, ხო, მაგრამ ну, რეალობა ცოტა სხვა არის, ხო, ამიტომ რომ სხვადასხვა მიმართულებით საქართველოს ჯერ ვერ აკმაყოფილებს ეს დემოგრაფიულ სტანდარტებს, ვერც ეკონომიკურად განვითარებული ქვეყნის სტანდარტებს და შემდეგ დიდი ილიას აკონა თქვენ მოყარის პირში უძახებთ ეს პირს უკანაო, ხო, ახლა მე არ დავიწყებ თქვა ეგ სუბრატ პატრიოტულ რაღაც ლოზუნგებს, რაც მაგრებიდან ქართველები ვართ, არსებობს ბევრი პრობლემები და ამ პრობლემებს ყველამ უნდა მოუაროთ, ჩემი ჩათვლით, თქვენი ჩათვლით და ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე. დიდი ილიას აკ დათქვამი, რომ ქვეყნის პრობლემა ეკონომიკა კი არ არის, თქვა, არამედ ის, რომ ქვეყანა საკლია გულანთებული და პატრიოტი ადამიანები. პლატონსა კარგად ნათქვამი ასევე, რომ სახელმწიფოს ღირსება დამოკიდებულია თითოეული ადამიანის ღირსებაზე, რომელიც ცხოვრობს აღნიშნულ სახელმწიფოში. ენდია, ეს გამოკითხვები შეეხო ისეთ საკითხებსაც, როგორიც არის საკანონმდებლო ინიციატივები, ასევე პუშკინის ქუჩაზე მიწის ერთლარად გადაცემის საკითხი, რასაც მოსახლეობა ნეგატიურად აფასებს, ასევე საკონსტიტუციო ცვლილებები. ამასთან დაკავშირებით კითხვაზე, იცოდა თუ არა მოსახლეობამ საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცების შესახებ, დაახლოებით 60%-მა უპასუხა, რომ არა. მაშინ ეს საყოველთაო მასშტაბური საყოველთაო სახალხო განხილვები ვისთვის ან რისთვის ჩატარდა, თუ მოსახლეობამ ამის შესახებ არაფერი იცოდა? Ну, სამწუხაროდ, ხშირ შემთხვევაში მათ ეწოდებოდა სახალხო განხილვები. ზოგი შემთხვევაში, როდესაც თქვა ქართული ოცნების წარმომადგენლები ჩადიოდნენ ამ თუ იმ რეგიონში, ჩვენ ვიცით, რომ მათ ხდებოდნენ აგიტატორები, გასულ თვე რაჭაში. როდესაც ერთ-ერთი კაცი გამოვიდა, თქვა, ნუ დაიწყო ბიჭინა ივანიშვილის ქება და ასე, ანუ თქვა, იქ ანიმბინარეობდა, თქვა, კონსტიტუციის განხილვა. ამიტომაც ახლა საჯარო განხილვა, ამისთვის მაშინ რეფერენდუმზე უნდა გამოიტანა აღნიშნული საკითხი. რასაც ითხოვდა კიდეც ოპოზიცია. ოპოზიცია კი ერთახმებით თუ არა, თქვა, აი მოსაზრებას, რომ მაგათ პრეზიდენტი არჩეული იქნეს ხმოსანთა საბჭოს მიერ, თქვა, და არა მოსახლეობის მიერ. ჩვენ ვიცით, რომ იქ NDI-ის აქ ჩატარებული კვლევა ერთი წლის წინ, სადაც მოსახლეობის 84% უჭერდა მხარს პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის წესს, ხო, მოსახლეობის მიერ, ხო? კი ბატონო, ახლა არის ქვეყნები, სადაც პრეზიდენტი მოსახლეობის მიერ არ აირჩევა, თქვა, ხო? გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, იტალია, ისრაელი, სახელმწიფო, სადაც პრეზიდენტი არ აირჩევა მოსახლეობის მიერ, ესტონეთი მაგალითად, ხო? ეს წინა საპარლამენტო რესპუბლიკებია, მაგრამ ნუ იქ არასებობს განგაში საფუძველი, რატო? იმიტომ რომ არის დემოკრატიული ინსტიტუტები, ძლიერი არის და კანონა გამომნარე, კანონის უზენაესობა არსებობს. ამიტომაც დემოკრატია საფრთხე არ ექნება. საქართველოს შემთხვევაში, როდესაც სუსტი დემოკრატიული ინსტიტუტებია, ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში პრობლემა როგორც ასეთი არსებობს, თუნდაც რომელიც პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის წესთან არის დაკავშირებული. ხო, საქართველოს 1991 წლის 26 მაისთან მოყოლებული მოსახლეობას ყოველთვის ჰქონდა უფლება და საშუალება აირჩია სახელმწიფოს მეთაური ქვეყნის სამხედრო ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. ესე იგი, მაინც მიუხედავად ესა 91 წლის 26 მაისს, 95 წლის 17 ოქტომბერს, 2000 წლის 9 აპრილს, 2004 წლის
წლის 4 იანვარს, 2008 წლის 5 იანვარს, 2012 წლის ოქტომბერში, ანუ ყოველთვის თქვათ მოსახლეობას ჰქონდა ამ შემთხვევაში საშუალება, რომ აერჩია პრეზიდენტი პირდაპირ წესით, მაგრამ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში იმის გამო, რომ თავრობას და პრეზიდენტს შორის ამას დაპირისპირება არსებობს, ახლა თქვათ შეიტანეს ცვლილებები კონსტიტუციაში. შეგვიძლია თუ არა თქვათ, რომ ქვეყნის მთავარ კანონში შეტანილი ცვლილებები გადაყვა პირად დაპირისპირებას, თუ პირად დაპირისპირებას, თუნდაც აი უშრობის საწეს გაუქმება. იმის გამო რომ პრეზიდენტი თავმჯდომარეობს უშრობის საწეს და ხა იმ პირობებში, როდესაც ქვეყნის ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული, რამდენი საფრთხე არის ხო ქვეყნის წინაშე არსებული, უშრობის საწეს ერთად თავდაცვის უსაფრთხოების პერიოდში ერთადერთი საკონსტიტუციო ორგანოს გაუქმება საქართველოს კონსტიტუციის 59 მუხლის მიხედვით, თქვათ გასაზრდელია ეროვნული უშრობის საწეს ფუნქციები, მიზნები, ამოცანები, მას თავმჯდომარეობს პრეზიდენტი. იმის გამო რომ პრეზიდენტს ექვემდებარება, თქვათ უქმდება უშრობის ეროვნული უშრობის საწეს. აი თქვენ საგარეო პოლიტიკას შეეხეთ და ინდიელის გამოკითხვაში გამოკითხული მოსახლეობის უმრავლესობა კვლავ ევროინტეგრაციის მომხრე არ არის ძალიან კარგია, თუმცა აქ საინტერესო იყო ერთი რამ, გამოკითხულთა უმრავლესობა თვლის, რომ სამხედრო ძალით რუსეთი უფრო ძლიერია ვიდრე ამერიკა, ასევე ჩვენ ნახეთ რომ 2017 წლის გაზაფხულის იგივე ინდიელის გამოკითხვის შედეგების მიხედვით გამოკითხულთა 23% მიაჩნდა რომ საქართველო უკვე არის ნატო წევრი, რას უნდა მივაწეროთ ასეთი უცნაური პასუხები? ნამდვილად უცნაური და სამწუხაროა, ბუნებრივია. რა თქმა უნდა, მისასალმებელია, რომ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა კვლავ უჭერს მხარს ქვეყნის ევროპულ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. თუმცა ისევ და ისევ ვსაუბრობ იმაზე, თუ ჩვენ გვინდა დავახლოთ დასავლეთ დემოკრატიულ სამყაროს, საქართველოს ისევ იმრე ისევ იქნება ხო გეოგრაფიულად სადაც არის ხო, ხო სწორი არა, თქვათ ევროპის და აზიის გასახარზე, ანუ ევროპას თქვათ და ევროატლანტიკურ სივრცეს უნდა დავახლოთ ღირებულებებით. ცენტრ დემოკრატიული ღირებულებები ხო? ნატო არ არის ხო და ხო სამხედრო პოლიტიკური ბლოკი. ეს არის ეს განსხვავებით დემოკრატიული ქვეყნების თანამეგობრობა, რომლებიც სამხედრო პოლიტიკის სფეროში თანამშრომლობს 29 სახელმწიფო. ისე როგორც ევროკავშირი 28 სახელმწიფო. ბრიტანეთის ჩარტი ჯერჯერობით, ესე იგი, ეს არ არის მხოლოდ თქვა ეკონომიკური გაერთიანება, ხო? მაგრამ ეს არის თქვა დემოკრატიული ქვეყნების თანამეგობრობა. აქ და გამონა ორივე შემთხვევაში თქვა საფუძველი არის ის, რომ ორი ქვეყანა, ორი ორგანიზაცია არის დემოკრატიული ტიპის ორგანიზაცია, თქვა ნატოში, ვიცით რომ ყველა გადაწყვეტილება თქვა კონსენსუსის საფუძველზე მიიღება, ყველა ქვეყანამ განაცხადოს თანხმობა გადაწყვეტილების მიღება, ამა თუ გადაწყვეტილების მიღება. როგორია რეალური სიტუაცია თანაფარდობა სამხედრო ძალისა ამერიკასა და რუსეთს შორის? კი ბატონო, მოგახსენებთ, ასე იგი 2017 წლის მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებზე მოდიოდა მსოფლიო სამხედრო ხარჯების 36%. ამერიკა ყოველწლიურად დაახლოებით 600 მილიარდ დოლარზე მეც გამოყოფს სამხედრო ხარჯებზე. რუსეთი არის მესამე ადგილზე. ამ შემთხვევაში, რომ ჩინეთის შემდეგ რუსეთის თავდაცვის ხარჯები 100 მილიარდზე ნაკლები არის, ეკენა გამომდარი ამერიკის შეერთებული შტატების არმია გაცდებით უფრო ძლიერი არის, თუნდაც ტექნოლოგიურ თვალსაზრისით, იდეოლოგიურ თვალსაზრისით და შემდეგ და შემდეგ. და ალბათ ახლა საქართველოში არის ახსნარს ახლა რუსეთის არმია დგას იმყოფება საქართველოს ორ ისტორიულ რეგიონში, თითქოს ნუ აღიქმება რომ რუსეთის არმია უფრო ძლიერია, რადგან რეალურად არ ვიცი ის საფუძველზე საუბრობდნენ აღნიშნული შესახებ, ხა ცოტა საინტერესო ხან იგივე ცოტა რთულია თქვა და ვისაუბროთ იმაზე, თუ რატომ არის 23% თვლიდნენ რომ საქართველო უკვე არის თქვა ნატოს წევრი, ხო? რატომ თვლიდეს მოსახლეობის 10% და ყოვებით რომ საქართველო და გაწევრიანდეს ევრაზიულ კავშირში. ხა ლოგიკური არის ხო, ცოტა არ ვიცი როგორ შეიძლება თქვა ხო, ხა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანს, კი ბატონო, მე დავდებული ვარ თქვა პარტიის წესს, სხვა ადამიანის პოზიციას, მოსაზრებას, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს მაინც ისმის ხო გარკვეული კითხვა, როგორ შეიძლება ხა თქვა რომ მიგაშტოს საქართველო და ნატოს წევრი არის, ან ის რომ თქვა უმჯობეს იქნება საქართველო გაწევრიანდეს ევრაზიულ კავშირში. ან მაშინ არ გესმის რა არის ევრაზიული კავშირი, რომ ევრაზია თუნდაც ევროპასთანაც ასოცირდება, ანუ ამის გამოკითხვაში აღნიშნული იყო რომ გამოკითხულ ადამიანებს განემარტათ ის კავშირები, რას თუნდაც რას ნიშნავს ევრაზიული კავშირი, რომ რუსეთის მონაწილეობა ამ სტრუქტურაში. მით უმეტეს, ესე იგი
მეორე ადამიანს არ გააჩნია სახელმწიფოებრივი აზროვნება, ისთვის როგორ რომ აი ნუ რუსეთის დროს კარგად ცხოვრობდი, თქვა იქ 37 მაისთან დავფრინავდი მოსკოვში, თქვა იქ რესტორანს კეტავდი მაგალითად და შემდეგ და შემდეგ და აქნა გამოვიდა თქვა რუსეთი უფრო კარგი იყო და აი რა მოიტანა დასავლეთმა თქვა ხო საუბრობს ამაზე რომ აი თქვა დღეს რო ვიზახთ რომ ნატოს წევრები გვინდა ვიყო და აი დღეს აი ევროპა რა მოგვიტანა ამერიკოც აი რუსეთის შემაგლობაში თავს კარგად გზნობდი თქვა ხო ანუ ეს ადამიანები არიან ჩემს აზრით რომლებისთვისაც თქვა და იგივე სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა ესე ცნებები თქვა როგორიც არის თქვა დროშა ეროვნული დროშა ჰიმნი ალბათ არ არსებობს ხა რეალობა ხა როგორ შეიძლება ხა კომუნისტები და სკარი ხა საქართველოს არ იყო დამოუკიდებელი ამ თქო ყველაფერი ითქმის ხო ჩამოტვირთე აპლიკაცია Starvision-ი უყურე უსმინე წაიკითხე